პირველ რიგში გვინდა ცოტა ზოგადი კითხვი დავიწყოთ, რომ მაგრამ თუმცა ეს კითხვა არის ფაქტობრივად ყველაფრის სულ ძალიან მნიშვნელოვანი ავტორი, ზოგადად ბულვარი, ბულვარს ბათუმისთვის რა მნიშვნელობა რა დატვირთვა აქვს, რატომ არის მნიშვნელოვანი თითოეული ვთქვათ ნაბიჯით ვიბრძოლოთ სწორედ მისი ხელმისაწვდომობისკენ. ხელმისაწვდომობისთვის. ხო, კი ბატონო, ნუ ბათუმის ბულვარი ძალიან მნიშვნელოვანი სივრცე არის არა მარტო ბათუმელებისთვის, არამედ ყველა იმ ადამიანისთვის, ვინც ამ ქალაქს ესტუმრება თუ აი ამ სივრცეში მოინდომებს ყოფნას, იმიტომ რომ მე ვერ წარმოვიდგენი ადამიანი ჩამოვიდეს ბათუმში, იყოს ბათუმში და ის ამ სივრცეს არ ესტუმროს. იმიტომაც არის ის კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი, რომ ეს მახასიათებლები აქვს, ანუ ის არის ღირსშესანიშნაობა, ის არის თავისუფალი დასვენების სივრცე, ეს არის ურთიერთობის სივრცე, ანუ ძალიან დიდი დიდი დატვირთვა აქვს, სხვადასხვა მნიშვნელობის დატვირთვა აქვს ამ სივრცეს და რაც მთავარია, ეს არის სამწუხაროდ იმის ფონზე, რომ რეკრეაციული ზონები ქალაქში ძალიან ცოტა არის, ეს არის ერთადერთი შეიძლება თქვა და პარკის გარდა პარკის პატარაა თქვენიცით, ხო? იქ უფრო დიდი სივრცე აქვს ტბას და დანარჩენი სივრცეები არ არის ისეთი, რომ აი ესეთი უფრო კარგად დიდხანს იყო იქ, ანუ ძალიან მარტივია, გიწევს ხოლმე რამდენჯერმე წრის დარტყმა ამ ტბის გარშემო და ეს უფრო სხვა სივრცეა. ანუ ეს არის ერთადერთი გაშლილი სივრცე, სადაც საშუალება გვაქვს ბათუმელებს, რომ დავისვენოთ, ანუ ძალიან მარტივი ამბავია და ძალიან ამიტომაც აქ მოსახლეობას ასეთი სერიოზული გრძნობელობა ამ სივრცესთან დაკავშირებით. დიახ, თქვენ მრავალი წელია, ასე ვთქვათ, იბრძვით საჯარო მწვანე სივრცეების გადასარჩენად ბათუმში, კონკრეტულად რაც შეეხება ბოლო ეპიზოდს, ასე ვთქვათ, ბრძოლის პლაჟის გასხვისების, პლაჟის ნაწილის გასხვისების საკითხს. ხმაურის ფონზე ჩაიარა საკრებულოს ხდომაზე აღნიშნულმა საკითხის განხილვამ, თუმცა ეს ხდომა კონკრეტულად დაინტერესებული მოქალაქეებისთვის იყო დაიხურა, ასე ვთქვათ. ზოგადად რომ გადახედოთ თქვენს გამოცდილებას და გვითხრათ, რამდენად ღია და რამდენად გამჭვირვალეა საკრებულო, როდესაც საქმე ეხება საზოგადოებრივი მნიშვნელობის საკითხებს, რაც მაღალი ინტერესით არის საზოგადოების მხრიდან, რამდენად ღია და რამდენად ხელმისაწვდომია მსგავსი განხილვების დაინტერესებული პირებისთვის და ზოგადად მუნიციპალიტეტში. ხო, ის როგორ ჩემი გამოცდილება, კი, მე შემიძლია გითხრათ, მაგრამ ზოგადადაც ხო ჩანს, რომ რიგითი იმ ადამიანებისთვისაც, როგორც ვთქვა, შეიძლება ისე არ აქტიურობენ, როგორც მე, ხო, და რამდენიმე ჩემი თანამოაზრე და არა აქვთ ისე ინფორმაცია, ვთქვა, რომელ დღეს რა კონკრეტული საზოგადოებისთვის საინტერესო პროექტები განიხილება ამა თუ იმ უწყებაში. შეიძლება არა აქვთ ამდენი ინფორმაცია, მაგრამ ზოგადად ხო ვიცით, რომ ჩვენ ყოველას, ვინც ძალიან, ანუ აკაპირებს ცხოვრებას და აკაურობას ქალაქს უკავშირებს თავის მომავალს და თავის, რა ვიცი, სიბერესაც და მომავალ შვილებსაც და ისე შემდეგ, ყოველაფერს, ვინც უკავშირებს, ყოველას უწევს ამ პროცესში ჩართვა. მე ამას იმიტომ ამბობ, რომ ჩემი ისევ ჩემი გამოცდილებიდან გეუბნებით, რომ იმ ადამიანების რაოდენობა, ვინსაც უწევს ახლა გარეთ გამოსვლა და ქუჩაში ამის გაპროტესტება და ანუ რადიკალური ზომებისთვის მიმართვა, სულ უფრო იზრდება და 100, 200, 300 კაცი ერთ დაძახილზე მოდის ხოლმე აქციებზე. რაც შეეხება კონკრეტულად ჩემს გამოცდილებას, გეტყვით, რომ რაც უფრო მეტად, კი, მაგათ გეთახობთ, დამიგროვდა ეს გამოცდილება, რაც უფრო მეტად შევდივარ ამ პროცესში და კარებს ვაღებ, ანუ ვესწრები ამ გადაწყვეტილების მიღების პროცესს, ვერ წარმოიდგენთ, დაუჯერებელია იქ ისეთი ამბები ხდება. ანუ საწინააღმდეგოდ მოქმედებენ ხოლმე და იმდენად უარგუმენტოდ, ანუ თავიდანვე ჩანს, ერთი მოწყობაც ისეთია, რომ დაინტერესებული პირები არიან ყველგან, ანუ საბჭოებს ქმნიან ეგრეთ წოდებულ, სადაც ისევ ის დაინტერესებული პირები მოდიან და აქეთ ერთი მხრიდან იღებენ ინვესტორის მიერ რაღაცა ინიციატივას და მეორე მხარეს ისევ ისინი ხდებიან და ამტკიცებენ. ამას აკეთებენ ყოველგვარ ლოგიკის გარეშე, კანონს საწინააღმდეგოდ. ამიტომ ვამბობ მე და განსაკუთრებით აი საჯაროდ და ბევრჯერ მითხოვს და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ მაგალითად ბოლო გადაწყვეტილება მინისტრმა რაც მიიღო, კულტურის და განათლების და სპორტის მინისტრმა რაც მიიღო, შეიცავს კორუფციის ნიშნებს, იმიტომ რომ მან არის ხელმძღვანელა კანონით, პირიქით ის ერთში იმეორებდა იმას, რასაც ამბობდა ამბასადორის
ადვოკატი. ირმა, ჩვენ გვინდა კითხოთ სწორედ აი ამ საკითხზე, ხომ? უკვე ერთი სასტუმრო ასევე ითხოვა, რომ პლაჟის კონკრეტულ სივრცე გადაცემოდა მას სარგებლობაში. მნიშვნელოვანი საკითხია თვითონ გამოცხადა მორატორიუმი, როგორც ვიცით, სანამ არ მიიღებენ ბულვარის განაშენიანების გეგმას. თუმცა მორატორიუმი უკვე ეხება იმ საკითხებს, რაც უკვე ახალი ინიციატივები რაც შემოვა, ან თუ და ნებართვის უფლებები შემოვა და ეს მორატორიუმი არ ეხება უკვე მშენებარე 16 სართულიან ამბასადორს. თვითონ ამ მორატორიუმის და ამ პროცესის ნდობა თქვენ გამოსახედან როგორია, რამდენად იმუშავებს ეს მორატორიუმი და თქვენი მოლოდინები სამომავლოდ როგორია? ხო, ესეც ერთ-ერთი მანიპულაცია არის რა. ოღონდ ფაქტია, რომ იმდენად დარეა და იმდენად აი არ ვიცი რა დავარქვა, მანიპულაციაც ვეღარ არის, იმიტომ რომ ჩვენ ხო ვიცით, რომ აი როცა ესეთი ძალიან დიდი წინააღმდეგობა მოდის ხოლმე, ცდილობს ხელისუფლება, რომ რაღაცები იქ ოდნავ დააცოს, ანუ ტემპერატურას აგდებს თითქოს და ამისთვის რაღაცა მანიპულაციებს მიმართავს და ეხლა გადაწყვიტა, რომ თქვას, რომ რას ნიშნავს, ანუ მონიტორინგს რამდენი ხანია ჩვენ ვითხოვთ, ხო? ანუ რიჟვაძე ერთი მხრივ ამბობს, რომ დამთავრდა ის დრო, როცა თურმე მთავრობის თავმჯდომარე შეიძლება რაღაცაში ერეოდეს, მეორე მხრივ აგერ გამოვიდა და უცებ თქვა, რომ არა, მონიტორინგი ცხადდება და всё, იქ ვერავინ ვერაფერს ვერ იცნობს. ანუ თვითონ და ჩამოყალიბდნენ და თავის ნათქვამს მაინც უნდა სცემ პატივი. აი ყოველ ჯერზე ერთხელ რაღაცას იტყვიდა, მე ამას უარყოფდა, განსხვავებულს ამბობ. უკვე სირცხვილია, მაგრამ მე მესმის, რომ ხა მაგათ მორალზე და სირცხულზე ასეთ რაღაცებს ვერ დაელაპარაკები, მაგრამ კანონზეც ვეღარ ველაპარაკებით უკვე. ანუ არაფერი არ ესმით და პრობლემა ამაშია ზუსტად. ამიტომ ეს მორატორიუმი არანაირი მორატორიუმი არ არის. ეს არის ფსევდო რაღაცა, ისე როგორც ნებისმიერი სხვა შემთხვევა, როცა საჯარო მოხელები ჩვენ პასუხს ხსენენ და არის უარგუმენტო, არის აი რაღაცა გაუგებარი და სრული აბსურდი, ზუსტად იგივე შემილია თქვა ამ შემთხვევაში თორნიკე რიჟვაძის განცხადებაზეც, რომ თურმე მორატორიუმი გამოაცხადა, ანდა ის, რომ თურმე ბულვარის დირექტორმა ეხლა რაღაცა თქვა და ამას განხილვა ჭირდება. ბულვარის დირექტორი ამას მე თუ ვიცი, მისი პოზიცია, რატო არ იციან მაგათ? მე თუ ვიცი, რა ხდება განაშენიანების გეგმასთან დაკავშირებით, რეგულირების გეგმასთან დაკავშირებით, რატო არ იციან მაგათ? რატო არ ინტერესდებიან რა წერია იმ კვლევაში? რას ითხოვს სპეციალისტები? ირმა, ყოველივე როგორ აისახება ქალაქის განვითარებაზე? თქვენც აღნიშნეთ, ჩვენ ვხედავთ ძალიან ბევრ მაგალითს, როდესაც საჯარო სივრცე და კონკრეტულად კერძო ინტერესები იკვეთება და ხშირად უფრო მეტად კერძო ინტერესებისკენ არის მხარდა ჭერა და არა საჯარო სივრცეების შენარჩუნებაზე. და ეს არის ჩვენი ბოლო. ხო, როგორ აისახება ნებისმიერი ქალი ბათუმელი გააჩერეთ და კითხეთ, რომ აი მათზე კონკრეტულად, აი აქ რო ცხოვრობ, აქ ქალაქე რო ხარ და ბათუმში რო ცხოვრობ, როგორ აისახება და გეტყვის, როგორ აისახება? სკოლა არ აღარ არის საკმარისი, ბაღი აღარ არის საკმარისი, მუსიკალური სკოლები გავაუქმეთ და იქ ბანკები და კაზინოები შევიყვანეთ, ბაღებში კი ისეთ რესტორნები და ანუ კაზინოები და ანუ ასეთი ჩანაცვლება ხდება და ამას ეძახიან ინვესტიციებს და ამას ეძახიან რაციონალურ გადანაწილებას. ეგ არის ტყუილი, ეგ არის ფსევდო და ამით უკვე ამას აღარავინ აღარ ჭამს, იმიტომ რომ აქამდე თუ ვიღაცას ჩვენ ამას ვეუბნებოდით და იყო ეს მოლოდინი და ვაფრთხილებდით და ჩვენ კი არ ვაფრთხილებდით. აი ბათუმს აქ ერთი ძალიან კარგი ეს რა ქვია უპირატესობა სხვა ქალაქებთან შედარებით. მე არ ვიცი რა იყო ამის მიზეზი, მაგრამ სულიდებოდა სპეციალისტების კვლევები. თქვათ, აი როგორი შეიძლება რა პოტენცია აქვს ამ ქალაქს და იქვე ეწერა, რომ თუ ასე წავა, თქვათ, ასეთ არჩევანს გააკეთებს თვითმმართველობა და ხელისუფლება, მაშინ რა რისკები ახლავს და 11 რისკი იყო ჩამოწერილი ჯერ კიდევ 2009 წელს. 11-დან 9 უკვე შესრულებულია, განა ვინმე იტყვის, რომ არ ელოდა და არ იცოდა. ყველამ ყველაფერი ძალიან კარგად იცოდა, მაგრამ როცა ორიენტირებული ხარ ქურდობაზე, საკუთარ თავზე, შენს პირადულის გამდიდრებაზე და დანარჩენი ყველაფერი მეორე ხარისხოვანი გონია, რა თქმა უნდა, ასეთ შემთხვევაში საჯარო სიკეთეებს წვდები, იმიტომ რომ კერძო პირთან თქვა რაღაც ბინებში ვინც ცხოვრობს, იმასთან მოლაპარაკება რთულია და უფრო ძვირი ჯდება, ამიტომ ჯობია ბაღი გავასყვისოთ, სკოლა, პარკი, რაღაცა ესეთი სტადიონები და ესე შემდეგ და ამაში აი ხა უკვე ეგეც აღარ არის და ის ხალხი ვინც თითქოს მენაშენებთან შედიოდა მოლაპარაკებებში, ისიც იმიტომ რომ მერია მას ამ მენაშენეს საშუალებას აძლევდა, რომ ნებართვის გარეშე დაეწყო მშენებლობა, ძალიან ბევრი ასეთი ადამიანიც დაზარალებულა და ირმა, ჩვენ სამწუხაროდ ცოტა დრო დაგვრჩა, ძალიან დიდი მადლობა საუბრისთვის. ჩვენ ამ თემას ბუნებრივია სხვადასხვა ფორმით საშუალებით დაუბრუნდებით და კვლავ საზოგადოებას მიმოწოდებთ ინფორმაციას.